საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებით გეგმიური საკეისრო კვეთა, ანუ მშობიარობა ქირურგიული ჩარევით საჭიროების გარეშე 800 ლარის ნაცვლად 500 ლარით დაფინანსდება. უწყებაში ინიციატივას შემდეგი მიზეზებით ხსნიან. Tu calbatoni, tavisi surulit iketeb sakeisros da mas ara aqs sametshe chveneba, mas sakhmtipo upi unazaurobs amas logot chveolebris fiziologir mshobiarobas. Es imisvis ar gaketebuli ro zedatekhlo sakeisro kveta chvenebis garaze tes ar unda ketsebodes. Ek kalbatoni jamtolobaze tsaisakheba, ase mshobiarobs jamtolobaze aisakheba da ase bavshvis jamtolobaze. Umjobesia ro Statisticuri monatseme bicakartvoloshi sakeisro kvetebis odinoba fiziologiuri mshobiarobis matchveneba's orjer aghemateba. Utsqebis tsnobit aris samshobiaro sakhlebis chamonatvali sadat sakeisro kvetis matchvenebeli 70%-ats ge aghemateba. Acharis jandatsvis saministroshi sakeisro kvetis shedegat dedatsa da bavshta gamravlebul sikdilianobaze amakhvileben quradghebas. Sagulismo da vitqodi katastrofuli statistika is gakhlavt rom 64% შემთხვევაში დედათა გარდაცვალების დროს მათ ჰქონდათ საკეისრო კვეთა ჩატარებული. აჭარაში ასევე 8 თვის მონაცემებით ჩატარებული საკეისროების წილი საერთო მშობიარობის მაჩვენებლებთან არის 42%. ამ 42%-დან 59% შემთხვევაში იყო გადაუდებელი საკეისრო კვეთა ჩატარებული 41% შემთხვევაში გეგმიური. საჭიროების არარსებობის შემთხვევაში საკეისრო კვეთის რისკ ფაქტორებზე საუბრობს გინეკოლოგი ბაჟა ცირეკიძეც. რა თქმა უნდა, მომატებულია რისკი გართულებების როგორც დედებში, ასევე ახალშობილებში. ეს განპირობებულია რამდენიმე ფაქტორით, ერთი ინტრაოპერაციული ტრავმით, ანესთეზიოლოგიური დახმარების გართულებებით, ასევე იმ გარემოებით, რომ ახალშობილი ერთი გარემოდან ამოდის სხვა გარემოში და იღებს გარკვეულ სტრესს, აქედან გამომდინარე გახშირებული ეს პროცენტული მაჩვენებელიც. ცოტა ხნის წინ საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ საკეისრო კვეთის პროტოკოლით შეიმუშავა, რომელიც სექტემბრის ბოლოს ამოქმედდება. დოკუმენტის თანახმად, ექიმს პაციენტისათვის საკეისრო კვეთის შემთხვევაში მოსალოდნელი რისკების ახსნა ევალება. საყოველთაო პროგრამა, რომელიც მუშაობს საქართველოში, ითვალისწინებს საკეისრო კვეთის ჩატარებას ორი მიმართულებით. პირველი მიმართულება ეს გახლავთ ეროვნული პროტოკოლის მიხედვით, ანუ ნამდვილად ჩვენების მიხედვით, ხოლო მეორე მიმართულება ეს გახლავთ უკვე თვითონ ორსულის მოთხოვნით. ექიმს უფლება აქვს უარი განაცხადოს საკეისრო კვეთის ჩატარებას. მაგრამ აქ დგება ძალიან ბევრი კითხვა. ხო არ დაარღვევს ეს კანონს და იმ პაციენტის უფლებებს, თუ ყველა ექიმმა უარი უთხრა საკეისრო კვეთის ჩატარებას? მედიკოსების აზრით საკეისრო კვეთების შემცირება ქალბატონების მეტი ინფორმირებულობით მიიღწევა, რაზეც სახელმწიფო უნდა იზრუნოს. სპეციალისტები აცხადებენ, რომ აუცილებელია შეიქმნას სპეციალური პროგრამები, რომლის ფარგლებშიც დედები ფიზიოლოგიური მშობიარობის უპირატესობასა და საკეისრო კვეთის თანდები ნეგატიური პროცესების შესახებ ამომწურავ ინფორმაციას მიიღებენ.